ნიკო მუსხელიშვილის სახელობის გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტის თანამშრომლები შენობის გაყიდვის ფაქტს აპროტესტებენ. როგორც თანამშრომლები ამბობენ, შენობა პრემიერ-მინისტრ ბანომერავიშვილის თანხმობით კომპანია ახალ თბილის პირდაპირი მიყიდვის წესით გადაიცა. რის შესახებაც ინსტიტუტის თანამშრომლებმა მას შემდეგ გაიგეს, რაც ახალი თბილისის წარმომადგენლებმა შენობის დატოვება მოსთხოვეს. მათემატიკის ინსტიტუტის მეცნიერ მუშაკები შენობის გაყიდვის ფაქტის გამოძიებას ითხოვენ და დახმარებისთვის ახალ ხელისუფლებას მიმართავენ. იმიტომ რომ ის ყიდიდა მანამდე სანამ აკადემიიდან სახელმწიფოს გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტის კოლექტივი შევიკრიბეთ იმისათვის რომ გავუპროტესტოთ ინსტიტუტის შენობის გაყიდვის ფაქტი ჩვენ ამ ფაქტის წინაშე ძალიან მოულოდნელად დავდექით ინსტიტუტის შენობა როგორც ირკვევა გაყიდულია ძალიან საეჭვო ვითარებაში აბსოლუტურად გაუმჭვირვალე გარემოში პირდაპირი მიყიდვის წესის გამოყენებით ყველა დაუშვებელია ამ ხალხის ამ გვალცმოსილი ხალხის ქუჩაში გაშვება და ამ ამისთან ტრადიციების კონე ინსტიტუტის დახურვა და აქ რაღაცა გაუგებარი სავაჭრო ცენტრის აშენება